გონი ადგა ძიმე ხალხის დრო არა გიგა ძიმე წონის გამოსვიძრო ფიქრობ ისინი აზანზარებენ აკაურობას 100 კილოგრამ წონითი კატეგორია ბორიგი ბრძოლა რინგზე ვთხოვთ გიორგი გუბეჯაშვილს ლურჯი გუთხე მისი მოწინააღმდეგე წითელ კუთხეში გიორგი მარგიანი სპორტსმენი ახმედიდან კლუბი თუშეთი 100 კილოგრამი წონითი კატეგორია საქართველოს მრავალგზის ჩემპიონი გიორგი ხუბეჯაშვილი მისი მოწინააღმდეგე წითელ კუთხეში სპორტსმენი თბილისიდან კლუბი მებრძოლი 100 კილოგრამი წონითი კატეგორია საქართველოს მრავალგზის ჩემპიონი გიორგი მარგიანი მოუხმო საჯმა მებრძოლებს მასთან გააცნობს ესებს ჩვენ ხედავთ რომ გიორგი მარგიანი მაღალია მის მოწინააღმდეგეზე რაც იმის ვარაუდის საშუალებას გვაძლევს რომ ის დისტანციიდან შეეცდება ბრძოლის წარმატებას და ვნახოთ როგორ წესი მძიმე წონები ქულებით არ ამთავრებენ ამ ორთა ბრძოლას და შევხედოთ როგორ დამთავრდება ჩვენი დღევანდელი დაპირისპირება როგორ წესი ქულებით არ ამთავრებენო და შენ ეს პირად გამოცდილებიდან პირადი გამოცდილებიდანაც შემიძლია ეს თქვა და სხვისი გამოცდილებიდანაც ფიქრობ დღევანდელ ბრძოლას ჩვენ ბოლომდე არ უყურებთ კი ნახდა საკმაოდ საგრძნობ ლოუ კიკების შესთავაზა ხუბეჯაშვილს მარგიანმა და იგივე თიუპასუხა ხუბეჯაშვილმა როგორც ტრადიციულია მძიმე ასეთი მძიმე წონის სპორტსმენებისთვის ჩხუბის ტემპი არ არის რაც აუარებლად მაღალი თუმცა მათი თითოეული დარტყმა აზანზარებს აკაურობას რინგი ქანაობს რინგი ზანზარებს მეშინია არ დაინგრეს აკაურობა ისეთი ზომის და ტონაჟის ხალხი არის რინგზე მობილიზებული გაატარა გუბეჯაშვილი უტევს თუმცა საკმაოდ შვიდი სახით და საკმაოდ სიფსიხიანად ახერხებს მარგიანი ამ შეტევის მოგერიებას ის არ წყვეტს მოძრაობას და ფინტებით ცდილობს თავის დისტანციის შესრულებას მარცხენა ფეხით კარგად მუშაობს მარგიანი აზე მარჯვენა ლოუ კიკითაც კარგად შესთავაზა ხუბეჯაშვილს ეს დარტყმა ლოუ კიკებზე აქვს აქცენტი გაკეთებული მე მგონი ფეხის გათიშვაზე აი ახლა აქვს შანსი ხუბეჯაშვილს თუმცა ძლიერი დარტყმები მიიღო მარგიანისგან ორი პირდაპირი შეუტია ახლა ხუბეჯაშვილმა მაგრამ ეს არ იყო ისეთი შეტევა რომ მარგიანს დათყობოდა გარკვეული ზიანი ან ქულების მოპოვების კუთხითაც რა მეუპირატესობა მოეპოვებინა
საკმაოდ წარმატებულად კარგად მოძრაობს მარგიანი, რაც თავარია, ეხა ასეთი სახის ასეთი მებრძო ასეთი მოწინააღმდეგის წინ ოდგა ხარ. Nişanlıvanya, Mozdrova da Martskena, Xeli da Martskena pehi. Rişemde kuka şehitleba. Vay zimet. Ay kadim şia kudra, mümkünü tart ma. Xubide şunma, tümce sadece çatalar o isubrad. Manubrad ona sıraba daha karga. Ya aran ne kadar oluyor? Didi albatta bir tes nerede tes ya? Martskena, Martskena huki ta koydurus. Ki, to Martskena huki ta koydurus tan kubeja şulemiz loğuki kebs. Da memkoni uko etkoba pekse, kadat gile bazet şet kon. Oh, Martskena pir da piri gata rakha kubeja şulma kan me orubi tart magana xortsiyala. Martskena ma da am. Am du, segi tatza bun hotase asutka tasu da piruel roundi. Ver ütkodi, ho, visi, ho, esort roundi, tunca bolo, albat Markianma, nu agresit da pirvel nomrat, mushaob da khubejashvili, magram miqenebuli dartmebit, memgoni Markianma miqenebuli dartmebis raodenobit da tonaji tats moigo Markianma. Bolo tsamebze es zarmotebuli shetevo albat misken upro gadakhis am raundis bets. Geta xmebi msaji rom qopiliqavi Markias miutsemdi Abrauns. Mebzolebi iqeben ekha mitebebs tkhnelebisgan saqmaod emotsiur mitebebs atslevs Khobejashvis misim tkhneli kholo Markiani უკვე დღას რინგის ცენტრში და ის მზად არის რაუნდზე საწყებად და შეტევისთვის. მარცხენა ხელს ახვედრებს ის მარცხენა ჯებს, მარჯვენა პირდაპირ განარცხოს მარცხენა ჯების უპირატესობა. Რაზე მინდა შენი ყურადღების მიქცევა, იცი? სახების გამომეტყველება როგორ შეიცვალა და ჩუბის დაწყებიდან Markiani დამშვიდა გეგონება და ხუბეჯაშვილი პირიქით ემოციურ აღმატებაში იმყოფება. მარჯვენა პირდაპირი გაატარა ეხა განშეტევას ახორციელებს დაუნის Markiani უტევს ყურადღებით უნდა იყოს ეხა საჯი ძალიან ძლიერი დარტყმები მიიღო თუმცა წარმატებულად გადაიტანა ეს მომენტი ხუბეჯაშვილი დაცვაში იყო ეს დარტყმები მაგრამ საკმაოდ უჭირს ეხა ხუბეჯაშვილს მარჯვენა პირდაპირს ატარებს ის ზედიზეთ და ზურგი აქცია ეხა მას ხუბეჯაშვილმა საჯმა დაიწყო ათვლა და ვნახოთ როგორ შეძლებს ხუბეჯაშვილი ამ ნოკდაუნის შემდეგ გონზე მოსვლას აცია ხელები ამბობს რომ არის მზად და მარგიანი ეცა მის მოწინააღმდეგეს დარტყმებით ორი პირდაპირი არის მისი კოზერი ორი პირდაპირი კარგად ხდება ფრონტკიკი საკმაოდ საგზიერი დარტყმა მიიღო ისე ხუბეჯაშვილმა იცავს ის თავს ძლივს დგას მუხლი დაითვალა და ჩაიკეცა ხუბეჯაშვილი და მარგიანმა ანიშნა საჯს რომ უნდა დაეთვალა მას ნოკდაუნი ბარბაცევს ხუბეჯაშვილი არ ღირს მისთვის ბრძოლის გაგრძელება მიდის თავის კუთხესთან რომ რჩევა მიიღოს ეთყობა და საჯმა მიიღო სწორი გადაწყვეტილება ეს გადაწყვეტილება გააჩერა ეს ორთაბრძოლა სპორტმენს ეთყობოდა რომ არიყო მზად არიყო მზად ამ ორთაბრძოლის გაგრძელებისათვის ან მის ჯანმრთელობის საფრთხესთან იყო დაკავშირებული მისი ბრძოლის გაგრძელება. ვილოცოთ მარგიანს დამსახურებული მოგება, როგორც იგი იწინასწარმეტყველა ტრადიციულად ეს ბრძოლა. ცოტა უცნაურად შეიძლება ჟღერდეს ჩვენი მაყურებლისთვის. გიგა ვან გაკუხალაშვილი. ჩინასა რა არ ვიცით რა თქმა უნდა ვიდრე შეგძათებს უბრალოდ ჩვენ მე და გიორგი ჩვენი პროფესორი ცოდნა გამომდინარე ვაკეთებთ გარკვეულ ანალიზს და ემთხევა ჯერჯერობით ვამხმართ კი ბატონო მებრძოლი რაული ეხლა კი რაულია ეროვნული სიამაყე რაული თუ თარაული როგორ ჩვენ განეძახიან გორში რაულაი თუ თარაულაი
Rauli დააჯილდოებს ახლა სპორტსმენებს. შეგახსენებთ რაულმა გუშინ წინ, მე მგონი გუშინ ორთაბრძოლა მოიგო, დღეს კი საქართველოსი იმყოფა. გუშინ, გუშინ ბარგიანვა, ციტელი გუთხე. Ძოლა ჩაატარა ბარგიანმა, ნახდათ, სწორი ტაქტიკით მიუდგა, რამაც მისთვის ძალიან კარგად იმუშავა და თუ გავითვალისწინებთ, რომ ეს სპორტსმენი ძალიან ახალგაზრდაა, მე მგონი პერსპექტიული სპორტსმენია, დიდი მომავალი პერსპექტივები აქვს წინ.